თაობა, რომელიც დავინახეთ. თაობა, რომელსაც არ ვიცნობდით. თაობა, რომელსაც არ ვუსმენდით. ისინი, ვინც პატარები გვეგონა, დიდები აღმოჩნდნენ. ისინი გამოვიდნენ. ჩემს ქალაქში პარკს გავაშენებდი. ნუ შევუშლით ხელს ერთმანეთს. ხელი შევუწყოთ ჯანსაღ ცხოვრებას. პატარებისთვის მეტი კომფორტული გარემო ქალაქში. ყველამ ჩვენ ჩვენი საქმე ვაკეთოთ. მინდა რომ ჩემი ქალაქი იყოს უფრო სუფთა. თაობა, რომელსაც ზოგმა ვერეს თაობა დაარქვა, ზოგმა მზიურის თაობა, ტალახიანი თაობა, შორტების თაობა, ფერადი თაობა. რა აინტერესებთ, რას აპროტესტებენ, რაზე კამათობენ, რა უხარიათ, რა აღიზიანებთ, რას შეცვლიათ და რისთვის იბრძვიან. გარშემო ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს, რომელთაც ჩვენი დახმარება სჭირდებათ. ღიმილი, სიყვარული, პოზიტივი. ნაკლები აგრესია. კონცერტები, ფესტივალები. ნუ დაიჭერთ მარიხუანის მოწევისთვის. ჩვენ მიყვარს თბილისი. მეტი კრეატივი. ჩვენს ქალაქს პოზიტივი ჭირდება. ოთხშაბათს საღამო 10-ზე პირდაპირ ეთერში გაიცანით თაობა, რომელმაც ქვეყანა უნდა გადაიბაროს.